Компания Руставис Гали განცხადება სარცელების კომპანია საკუთარ აბონენტებს და დაინტერესებულ პირებს აცნობებს, რომ რუსთავის ღალის სერვის ცენტრი 1 მარტიდან ახალ მისამართზე გადავიდა. Სერვის ცენტრის ახალი მისამართია შარტავას ქუჩის ნომერი 4-ის მიმდებარე ტერიტორია შარტავას ბიუსტის მარცხენა მხარეს. Კომპანიაში აცხადებენ, რომ სერვის ცენტრი, რომელიც ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე განთავსდა, ყოველდღიურად გაცილებით მეტ მომხმარებელს გაუწევს მოსახურებას. Სერვის ცენტრის სპეციფიკა და მომსახურების სერვისი მოქალაქეებს საშუალებას აძლევს სხვადასხვა სახის მომსახურება სწრაფად და მარტივად მიიღონ.